Hello guys, მეგობრებო, ისევ დაგიბრუნდეთ, ისევ ვიღებ ვიდეოს. დავისვენე ცოტა ხანი და ისევ ვიღებ ვიდეოს. მოიცა მეგობრებო. მეგობრებო, ისევ ვაგრძელებ თამაშს. კვარა თამაშამდე ვაგრძელებ 22:00. მე მალე აი ეს ასე კარგად მეგობრებო გიცანთ. მეგობრებო, მე როცა კლასში ვთამაშობდი, გადავწყვიტე. მეგობრებო, მე გადავწყვიტე დილას 10 საათზე გადავიღო, როცა 10 დაიწყება. ოღონდ ყოველ დღე არა. აი სკოლაში არ დავდივარ. სკოლის მერე გადავიღებ კიდე. აა და კარგად ხო ჩანს? კარგად ხო ჩანს სურათი? კაი, ხო მეგობრებო? აი მალე. აჰა, აგერ შევედი დასტურა 22 22-მდე დავიღე. და მე დავდებ ამ ვიდეოსაც. ოპა. პრემიერ ლიგის პირველ თამაში. ვიდეოდან ცოტა დროს უჩენ. პრემიერ ლიგის პირველ თამაში. მეგობრებო, მეგობრებო, 2 წუთი მომერთო და ეს გავყიდოთ. ბებერები არ გვჭირდება, 31 წლისაა. მე ბადუმა, ჩემა უშდელია. მე მარე. აა და მე არ დაუჯეროთ ამას, თორე. დამიჯერო. ხო, დააფოლოვეთ, ხო დააფოლოვეთ და თუ ეს ვიდეო ავა 200 ლაიქზე, კიდე გადავიღებ გაგრძელებას. ოღონდ ერთ საათიანს. დღეს ერთ საათიანი არ იქნება. თუ 200 ლაიქამდე ავა, მაშინ გაგრძელებას გავაკეთებ, ხო? არა, კაი 200 არა, მაინც 5 ლაიქამდე თუ ავა, გაგრძელებას ვაკეთებ ერთ საათიანს, ხვალ. 10 საათს ავდგები, 10 თუ ავდექი და პირდაპირ წავედი, პირდაპირ წავალ ვიდეოს გადაღებაზე. მე მარიამს ტელეფონი სად არის? იპოვე მარე. მეგობრებო, თიშა ხმას კი არა, ვიდეო ვასტოპებ და და აუ ეს რა უქენი, ხო იცი ფიტკი მინდოდა წრე და იქ არ გამომივიდა. მეგობრებო, იმიტომ ვიღებ, აბა გავიღალე და არ ვიცი რა ვქნა და კაი ვქნი ეხლა მოვჩეხე უჯარი თან და ჯარიმის გარეშე. თუ ჯარიმა იქნებოდა, თან პენალი დაინიშნებოდა 16 მეტრიანი. ესაც კი ჯარიმა ახლო რომ გადავრჩი. ერთი არა, ორი. მომოჩადე. არა! არა მეგობრებო, 1-0 ვაგებ. ორი წუთი მეგობრებო. ჩემ ჩემ. ორი მეგობრებო, ჩავრთე, მარი. ჩავრთე. მეგობრებო, მარი ორი იქით წახვალ, მეგობრებო, ოპა, უტე. ოპა. დარტყმა ლიონელ მესი, ფრე 1-1. ლიონელ მესი, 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 მესი. всё, გაქიშე მეწრე, всё. მეგობრებო, სულ რატო ვთიშავ, არ ვიცი, არ მაცდი. ოპა. მიშდებოდა და მათი იმერად იბუდებოდი და ეხა გაიგერა ჩემ ტელეფონი ანუ ახლა დატანილია. მეგობრებო, ჩაწოდება ლიონელ მესიზე, ლიონელ კინაღა მესიმ თან ერთი გაუკეთა. იმიტომ ამ გადაღება. მეგობრებო, არ ვიცი რა ხდება. აგერ წავართვი. ლაუტარო მარტინესი. ლაუტარო ვერქნა. Короче, есть, я нашел. Отсыпать. Я говорю, подожди секунду, успокой, где-то там свою геолокацию, Вася, я сейчас прибегу к тебе. Ну, значит, он мне говорит адрес, где он находится, я к нему прилетаю. Короче, есть вот в доме, есть, короче, ну, есть одно. რონალდო comeback ტრიველა. მეგობრებო, მალე თან იმის თამაში იწყება PSG-ში რომ უნდა უყურო და PSG-ს თამაში შევხვდებით, ვიდეოს არ გადავუღებ და Like, like. რეაქციებზე გადავუღებ და ეს აგერ მარტინესი! აი გავაცინა ორი წუთი მეგობრებო, არ ვიცოდი პაუზას ხომ იყენია და გავაცინე და 4-3 მოვიგე. თორე ჩემი რეაქცია მებარი იყო. მეგობრებო, მალე უნდა გავთიშო. რომელი თამაში ვითამაშოთ, ხო? დამიწერეთ. რომელი თამაში ვითამაშოთ? ეს აი ეს არის თამაში მიწერია ერთი ძიმე თამაში, რომელსაც ჩავწერე ის თამაში. ხო იცით რა და მაშინ მიწერია სახელი არ ვიცი, რომელსაც დამიწერთ, მას იმ თამაშს ვითამაშებთ. მეგობრებო, ჩემი და თან იღებ და არაფერი არ აუშავს, ეგრე ხდება ხანდახან ბლოგში. როგონ კაი. მამას მივეჩვევით ყოველდღე. ყოველ საღამოს. პიკფორდი. მეგობრებო, 1 მომენტი დავაგე და 1-0 დავაგე და მეგობრებო, მალე უნდა გავთიშო. ეხა თუთებში. მარი ფოლოვერო მე გამაფოლოვეთ. დემე ადამ ფოლოვო. რატო? შენ ტელეფონში მოდი. აა მარის აკაუნთი დააფოლოვეთ, ჩემი ანუ ძველი აკაუნთი და მე დამაფოლოვეთ, ხო? დემე შენ ტელეფონში ამა. მე მეგობრებო, ხო დამაფოლოვეთ და მარიც დააფოლოვეთ, კაი? ხო, მე დამაფოლოვეთ. და დემე შენ ფოლოვო. ხო, მეგობრებო, მარი დააფოლოვე და მეც. არა, უკვე დავთიშე. ჩემთან ვამბობ. მოდი, ფემე მომეტელე. ორი მეგობრებო, გავაცინე და 4-1 მოვიგე და ერთ წუთში ვთიშავ. ერთ წუთი დავა და ვთიშავ. თან ტრანსფერ ოფერზე ვთიშავ. თან ტრანსფერ ოფერზე ვთიშავ. ტრანსფერებს. აი, კარგად მეგობრებო.